რა ვიცი, ასე წამოსული ტრადიცია არის თავის დახურვა ძველებიდან მოდის და მიდის. კაია მადლის საქმე. ეს რელიგიურია? რელიგიური. ის რომ ასე ვარ შეჩეული თავისუფლად გძნობთ. რომ მოვიხადოთ, უფრო გამიჭირდება მე და ახალგაზრდებს. ახალგაზრდებში როგორ არის? ახალგაზრდები უფრო ნაკლებად იხურებიან. და ეს ხანში შესულები ვეღარ მივხვდით ახლა ასე ვარ შეჩეული, ასე ვიცით რომ ასეა ჩვენი ისა. ტრადიცია. ვისაც ძალიან ღმად სწამს რელიგია, ის არ ღალატობს. რელიგიით ასეა, რომ მუსლიმი ქალი თავდახურვილი ნა იყოს.